გეტაუნებით ტელეკომპანია მთავარი არხი ბოდიში. ტელეკომპანია მთავარი არხი არის დექირიქში, ძალიან დიდი ბოდიში. ხედავ რა რეჟიმში შეიძლება. მე მინდა გკითხოთ, თქვენი საუბრად მესმის, თქვენი საუბრად ერთი წუთი კარგი სოფოკთ ხო სხვებსაც გვაქვს კითხვა მესმის. თქვენი საუბრად იმ აქციაზე და იმ პროტესტზე ყოველდღურად არა რომელიც ყოველდღურად არის ერთი წუთი ახლა რა არის